კარგ დროს ვიხდით პარაკლეს ოჯახისმაიცისთვის. ცოტა ნაადრევად, მაგრამ ემთხვევა ძალიან კარგ პოლიტიკურ მდგომარეობას. როცა სწორედ სიმბოლოების სწორედ საჭირო არის, როცა ზოგიერთ ტვინებში არის ცოტა არეულობა. როცა ხანდისხან უყურებენ ცოტა ჩრდილოეთისკენ, გვახსენდება რაღაცა შევარდნაძის პერიოდის ხსენება, რომ ჩრდილოეთში ამოდის მზე, მაგრამ არ შევცდეთ ამაში. ჩვენ გვაქვს ამისთვის არის საჭირო სიმბოლოები და ამისთვის არის საჭირო მითები. ერთი და მეორე ამბობენ საქართველოს სიმართლეს და საქართველოს სიზუსტეს. მითი, რომელიც დაწყებული ძველი დროინდელი ამირანის მითი, ერთს რამეს ამბობს საქართველოს თავისუფლებას. და გაგრძელება არის, იგივე სიმბოლი არის, იგივეს გვეუბნება 26 მაისის სიმბოლო. დღეს სიმბოლო და თანამედროვე ისტორიის სიმბოლო და ალბათ გახდება მომავალ დღეებისთვის, როცა ისტორია გაივლის, როგორც ახალი საქართველოს მითი. 26 მაისი გაანათდა საქართველო თითქმის 200 წლის რუსეთის ბატონობის შემდეგ. და სამწუხაროდ ძალიან მოკლე დრო, მერე ისევე მოვიდა საქართველოს დამყრობა 70 წლის განმავლობაში და გამოიღვიძა ისევე საქართველო. მერე ისევე დადგა ის ბნელი პერიოდი ომის 2008 წელში და საქართველოში არა, მაგრამ მეზობელ ქვეყანაში დადგა ყირიმის დამყრობა 2014 წელს. და ამას მოყვა დღევანდელი რუსების შესვლა უკრაინაში და რუსო-უკრაინული ომი. ჩვენ პირდაპირ გვეხება, ვინაიდან ეს არის ჩვენ ერთი აზრი თუ გვაქვს, არის თავისუფლების აზრი. სწორედ ამ გადამტეხ პერიოდზე, როცა შეიძლება შეისვალოს ბედი, შეიძლება და ეს არის ჩვენი სურვილი, რომ წავიდეს ყველაფერი უკრაინისთვის კარგის გაზრე, იგივენაირად ვიცით, რომ ჩვენ მიღნობილი ვართ უკრაინაზე და იგივე მომავალი ბრწყინვალე გველის. სწორედ ამ დროს ხდება რუსული ბოტების და რუსული ტროლების მეშვეობით ის აზრები, როგორ ვთქვათ, შეყვანილი საქართველოში, რომ შეგვცდეს და წავიდეს სხვა გზით. სწორედ ამ დროს არის საჭირო, რომ დავიმეხსოვროთ ის სიტყვები ერიო ბიჭებო, ერიო, არ გავახაროთ მტერიო. სწორედ ამ დროს არის საჭირო, რომ ვიცოდეთ, სად არის სიმართლე და ვიცოდეთ, სად არის ჩვენი მომავალი. არ დავივიწყოთ და ამისთვის არის საჭირო, რომ გავიმეორეთ 26 მაისის სიმბოლო, რომელიც გვაჩვენებს, სად არის თავისუფლების გზა. Გამარჯვება საქართველოს. Juste en deux mots, c'est le paraclésie, le Tédéum qu'on vient de célébrer aujourd'hui arrive à un moment tout à fait, je dirais, propice, même s'il est légèrement en avance par rapport à la date du 26 mai. Le 26 mai est un symbole et un mythe un symbole extrêmement important. Il est la continuation de ce qui fait la colonne vertébrale de la Géorgie, qu'on retrouve déjà dans les mythes ancestraux, qui sont le mythe d'Amirani, qui est la libération, qui est la liberté. Et le 26 mai est une résurgence politique de droit, une résurgence de ce mythe. Et sans doute, demain sera-t-il un nouveau mythe pour la Géorgie,
qui continue cette fanatique, fantastique recherche de la liberté. On a connu les 200 ans de l'esclavage et de la domination russe, le réveil de la Géorgie le 26 mai 1918, de nouveau une nouvelle dépendance pendant 70 ans, et de nouveau un réveil grâce au sentiment, à la volonté et à la force de la liberté en Géorgie. Vienne ensuite une période de nouveau sombre et difficile qui est la guerre de 2008, et de la même manière, et nous sommes l'exemple, je dirais presque le terrain d'essai de ce qui va suivre ensuite en Ukraine, en 2014, puis en 2022. Notre sort, d'une certaine manière, est lié. C'est vrai que nous sommes, pour certains, dans une période trouble, dans une période dans laquelle on regarde, comme à l'époque de Shevardnadze, un petit peu vers le nord, en imaginant que demain le soleil se lève vers le nord. Mais le soleil, c'est dans le cœur des Géorgiens. Le soleil est dans le 26 mai et pas dans le nord. J'ai rappelé les paroles d'une chanson qui est extrêmement célèbre et qui est particulièrement adaptée à ce jour, qui est quand on utilise les trolls et les bots en Géorgie pour essayer de perturber les esprits. Et une parole dit debout les hommes, ce qui fait plaisir à l'ennemi est en fait notre perte. Et donc restons farouchement accrochés à ce qui est symboliquement important, ce qui fait notre être, ce qui a fait notre passé et ce qui fera notre avenir, c'est-à-dire le 26 mai et l'idée de liberté qu'il porte.